გიორგი ახალაძე, ლაშა კასრაძე, ანრინ დონგი, გიორგი დათუნაიშვილი, გიული მანჯგალა, თეიმურაზ მარკოზაშვილი, გურამ სამუშია, დავით თიულიშვილი, ვალაგი მარგველაშვილი, დაჩი ცნობილაძე, თედორე გრიგალაშვილი, ვლადიმერ მამუჩაშვილი, ელვინ ტერა, გიორგი ხარაიშვილი, დუე მუეცი, ლაშა შინდაგორიძე და გიორგი კოხრეიძე. სადარიგოთა შორის არიან გოგა ნასავი ტყიფიანის სახელობის თას მოიგებს ქუთაისის ტორპედო ან თბილისის დინამო. დაიწყო შეხვედრა. კარგია ხარაიშვილი. შესანიშნავად ითამაშა ხარაიშვილმა ამ ეპიზოდში. ართა კაპიტანს ხედავთ. ორ მცველ შორის კარგად გავიდა ხარაიშვილი. გი ოლაიტანი და გადარჩა საბურთალო. ამ ეპიზოდში ოლაიტანისა და გის საფირთალოს დაცვაში ოლაიტანი მანჯგალაძე, კარგი პასი საბანაძეზე და გადარჩა. კიდევ ერთხელ გადარჩა იაშვილი. კარგი პასი კოხრეიძეზე და გაიხსნა ანგარიში. ძალიან უყურადღებო მოქმედება დაცვაში. აქ ნახოთ გამეორებით იაშვილის პასი. კოხრეიძე გადაკეტა დონგმა, თუმცა ხარაიშვილი შუეს ბურთთან. კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი. აქ შეიძლება ორივე ცენტრალური მცველის დადანაშაულება და კარგი აქ კოხრეიძე. მოპარა ბურთი კოხრეიძემ კასრაძეს. კარგი პასი შინდაგორიძე და გადარჩა სამტრედიელთა მხრიდან. უყურადღებო თამაში საჯარიმოს სიახლოვეს. აქ პრაქტიკულად პირისპირ დარჩა შინდაგორიძე და კიდევ ერთხელ შევაქოთ ხარაიშვილი, რომელმაც ძალიან ტექნიკურად ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი და შეტევის ლიდერია. კარგად გაითამაშეს ბურთი სამტრედიელებმა. კვლავ ოლაიტანი გის პირველ ტაიმში ასე თუ ისე რამოდენიმე სახიფათო მომენტის შექმნა მოხერხდა. ხარაიშვილი ნახოთ რას მოიფიქრებს. შორიდან დარტყმა სტურუას გაუვარდა ბურთი. ხელების მომატება ნამდვილად ჭირდება სამტრედიას. მუეცი იაშვილი ეხსნება მას. თავადვე გადაწყვიტა ჩაწოდება. აქ 2-0 ხარაიშვილის დუბლი. ძალიან ცუდი თამაში დაცვაში მასპინძლებისა და ხარაიშვილმა დუბლი შეასრულა დღევანდელ შეხვედრაში. კარგად ჩაუდგა კორპუსი ხარაიშვილმა მანჯგალაძეს. მუეცის ჩაწოდება კოხრეიძემ ვერ დაიმორჩილა ბურთი, თუმცა კარგია ხარაიშვილი ამ ეპიზოდში მაღალ კუთხეში. აი კიდევ ერთხელ ნახოთ რა კარგად ჩააყენა კორპუსი გიორგი ხარაიშვილმა. ახალაძემ შეასრულა ეს საჯარიმო და ბურთი მცირე მანძილით ადგუნდიანი გახდა. ეროვნული ლიგა მარტივი შეხვედრები აღარც არსებობს. დასრულდა დღევანდელი შეხვედრა